ხალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგე დრო, გაიგე მთავარი. უკვე 17 წელია. ეს არის დღის არხი, რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის არხი ღია ეთერში განაგრძობს მუშაობას თქვენ უსმენთ რადიო იმედს სტუდიაში მუშაობს ნინი ხუგაშვილი და დღეს უნდა ვისაუბროთ გადაცემის ამ ნაწილში პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რუსეთის პოლიტიკურ გავლენებზე. გადაცემის სტუმარი გახლავთ ლაშა ძებისაშვილი საქართველოს უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო ლაშა. მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ საკითხზე, რომელსაც მიეძღვნა კონფერენცია თქვენს უნივერსიტეტში. რას ისახავდა მიზნად, რატომ შეარჩიეთ სწორედ ეს პერიოდი და რატომ არის მნიშვნელოვანი გავლენები, რომელიც მოგყვება საბჭოთა კავშირის პერიოდიდან დღეს განსახილველი თემა? თემა არის ზოგადად ისეთი, რომელსაც ჩვენ გვერდს ვერ აუვლით, ანუ რა გავლენას, უბრალოდ გავლენის რა სახეებთან გვაქვს ჩვენ საქართველოში. საუბარია რუსეთის გავლენებზე, რა სფეროებში ვლინდება ეს გავლენები, რა დოზით არის ეს გავლენები და საბოლოო ჯამში დოზის დადგენის შემდეგ საინტერესო არის ეს დოზა ჩვენთვის ფიგურალურად ვთქვათ მომწამლავია თუ არა. ანუ რამდენად მართლა ეს გავლენები ჩვენთვის ან სასარგებლო არის, ან ჩვენ სახელმწიფოებრიობას რეალურად საფრთხეს უქმნის ეხლა თუ არა მომავალში მაინც. და დასკვნის გამოტანის შემდეგ რამდენად ვიტოვებ შესაძლებლობას, რომ განკურნების შესაძლებლობაც გქონდეს თუ ეს არის მომწამლავი. არა, ზუსტად ეს არის. ანუ ის თუ ან ბოლო ახლა უკვე დეტალებში შევდივართ რასაკურველი, მაგრამ კონფერენციის ამოცანა იყო ერთ რომ დაგვიდგინა ეს ასეთ ვისაუბრეთ და ბოლო ნაწილი კონფერენციის პანელი ზოგადად დაგვესახა გზები, რა არის ის ძირითადი მექანიზმები, ის რეცეპტები, რისი გამოყენებითაც ჩვენ შეგვიძლია როგორც მინიმუმ მინიმიზაცია გავუკეთოთ იმ ნეგატიურ ეფექტებს, ან შედეგებს, რაც მოყვება ამ გავლენებს. ახლა რაც შეეხება დროს, ნამდვილად არ ვისახავდით რაღაცა დამთხობას, მოვლენების უბრალოდ ისე მოეწყო, იმიტომ რომ თვითონ ეს კონფერენცია დაიგეგმა 6 თვის წინ და ინტენსიური მუშაობა მიდიოდა ამ კონფერენციის მოსაწყობად. ჩვენ გვაინტერესებდა არა მხოლოდ ქართული გამოცდილების ჩვენება სხვადასხვა სფეროში, არამედ გვაინტერესებდა სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილების, დასავლეთ ევროპიდან, აღმოსავლეთ ევროპიდან, ბალტიის ქვეყნებიდან, ბალკანეთის ქვეყნებიდან და აი ამ გამოცდილების შედარება, რომ რაღაცნაირად დაგვიდგინა, ანუ ყველგან ერთნაირ სცენარს აქვს ადგილი. თუ განსხვავებები არის და თუ განსხვავებები არის, რითი არის განპირობებული ეს განსხვავებები. საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო შედეგი მივიღეთ, საინტერესო სურათი დაისახა, ისევე როგორც აი სამოქმედო გეგმაზე. ხა ჯერ არა გვაქვს საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიმართულებები რაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება ამ გავლენების ნეგატიური შედეგების შესამცირებლად, ეს კი ბატონო. თითოეული პუნქტი განვიხილოთ დღევანდელ გადაცემაში, თუმცა მანამდე მინდა ვკითხოთ, ვინ იყვნენ სპიკერები და რა ნიშნით შეარჩიეთ ისინი? ბევრი სპიკერი ყავდა, მაიკლ კარპენტერიდან, ლუკოფიდან ეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მოადგილის მთავარი მრჩევლიდან დაწყებული ლუკოფი, ესაც ახლა ერთ-ერთი წამყვანი არის კვლევითი ინსტიტუტებიდან, ასე და think tank-ები დღემდე გადამითარგმნია, როგორ არის ქართულად ესეთი ფიქრის ისინი ბოჭკებს ახლა ვერ ვიტყვი, მაგრამ ხონუ ანალიტიკური ორგანიზაციებიდან ასევე გერმანიიდან ყავდა ორი წამყვანი მკვლევარი, რომელიც რუსეთის საკითხებს იკვლევენ. ანდრეას უმლანდი, რომელიც ახლა რამდენი ხანი უკვე წლები არის უკრაინაში არის და ძალიან საინტერესო კვლევებს დებს რუსეთთან დაკავშირებით. ყავდა რამდენიმე კენანის ინსტიტუტის ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენელი, ჯეფ მანკოფი, ახლა ბრიტანი ბლუ და ასე შემდეგ, ანუ ბევრი, მათ შორის ბულგარეთიდანაც ყავდა წარმომადგენელი. თქვენ აღნიშნეთ კვლევითი ინსტიტუტების წარმომადგენლობის ვიზიტების შესახებ, ხო, სტუმრობის შესახებ საქართველოში. საინტერესოა ჩვენთან რამდენად არის ეს მიმართულება განვითარებული. ჩვენ ხვდებით პერმანენტულად, ფრაგმენტულად სხვადასხვა ტიპის კვლევას, მაგრამ ეს არ არის საერთო ჯამში საკმარისი იმისთვის, რომ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით სრული წარმოდგენა შეგვექმნას, რაც თავად ის იყოს ობიექტური მიკერძოების გარეშე
ყველა დეტალის ჩათვლით გაანალიზებით მიღებული დასკვნები. Როგორი არსებული ვითარება ჩვენთან ამ კუთხით და შემდეგ ძირითად ასპექტებზე აუცილებლად გადავიდეთ. ანუ თქვენ ძალიან კარგი შეკითხვა დასვით, რამდენადაც ჩვენი უნივერსიტეტის მიერ დაგეგმილი ეს კონფერენცია ეფუძნებოდა იმ ძირითად კვლევას, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, ანუ ეკონომიკურ სფეროში რა ტენდენციებთან გვაქვს საქმე და ამ ტენდენციებში როგორ ვლინდება რუსული კვალი და რამდენ ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ კვალის ზრდას, მაგრამ ზოგადად ისე თქმაც გვინდა არის ის, რომ კვლევები, ფუნდამენტალური კვლევები, ანუ სისტემური კვლევების პოლიტიკის სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს ეკონომიკა, წმინდა პოლიტიკა, სოციალური სფერო თუ ასე შემდეგ, ჩვენთან ძალიან ნაკლებია. კვლევითი ინსტიტუტების, როგორც ასეთი ცნება თითქმის კი არ არსებობს საქართველოში. ჩვენ ვისაუბრეთ აქამდე და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი ნორმალური ქვეყნის, რომელსაც თავისი მომავალი უნდა რომ ჰქონდეს გარკვეული, მისი ამოცანა არის როგორც მინიმუმ 1-2 სერიოზული კვლევითი ინსტიტუტის დაარსება და ეს ინსტიტუტები როგორც წესი ფინანსდება სახელმწიფო უწყებების მიერ. არამომგებიანი ორგანიზაციები, არამომგებიანი ორგანიზაციები, უბრალოდ სახელმწიფო ინსტიტუტებს, ან საუბარია სამინისტროებს და ბიუროკრატიას, როგორც წესი დრო არ ყოფნის იმისთვის, რომ ვთქვათ, გარკვეული 1 წლის განმავლობაში ჩაატაროს სისტემური კვლევა გარკვეული საკითხების, თავი მოუყაროს უამრავ სტატისტიკურ ღია თუ დახურულ ინფორმაციას და შემდეგ გააკეთოს დასკვნა ან რეკომენდაცია იქნება საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში, თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში, ეკონომიკასთან, სოციალურ სფეროსთან თუ ასე შემდეგ. ანუ მიმდინარე საკითხების პრობლემების განხილვას ამ ჭრილში წესით უნდა ეფუძნებოდეს მსგავსი ტიპის კვლევებზე საბოლოო ჯამში შედეგები, ხო? რასაკვირველია მაგალითისთვის, რატომ არის ჩვენთან სოციალური უთანასწორობა ასე მაგალითად, როგორ ვთქვათ, ასე დიდი. ვთქვათ, რომ შევადაროთ სხვა სახელმწიფოები, მსგავსი ჩვენი სახელმწიფოები და უცებ აღმოაჩენთ, რომ ასე ვთქვათ, ეს რღვევა ყველაზე მდიდარს და ყველაზე ღარიბ შორის, რატომღაც მაინც და მაინც ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან ესეთი დიდი, რა ფაქტორებით არის იქნებ მართლა და ეკონომიკური პოლიტიკა არ ვარგა, იქნებ სოციალური პოლიტიკა არ ვარგა, რას ეფუძნება, რა ფაქტორებით არის გამოწვეული, თუ სახელმწიფომ არ გაარკვია რეალურად რა მიზეზებით არის გამოწვეული, დარწმუნებული იყავით, რომ ამ პრობლემას არ მოევლება და ეს სოციალური დაპირისპირება ან დავარქვათ ამას კიდევ შემთხვევაში სოციალური კატასტროფა, შემდეგ ძალიან ცუდი პოლიტიკური ასე ვთქვათ შედეგები დამთავრდა. ეს ძალიან მოკლედ კვლევითი ინსტიტუტების განვითარების როლზე საქართველოში და მის მნიშვნელობას, რაც შეეხება უშუალოდ კონფერენციის თემას, რომელზედაც გსურს რომ დღეს ვისაუბროთ, ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რუსეთის პოლიტიკური გავლენები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ისმენდით მოსაზრებებს და დაინტერესდით ასევე, იყო თუ არა იდენტური სცენარი განვითარებისა და არსებული რეალობის სახით გავლენების გათვალისწინებით. რა სურათი მიიღეთ, როგორია ვითარება დღეს? ხო, ყველგან არის მსგავსი ინტერესი. ყველგან არის მსგავსი ინტერესი, ანუ ის რომ რუსული პოზიცია, რუსული პოზიციონერობა ამ ქვეყანაში განსაკუთრებით გაიზარდოს, ოღონდ რასაკვირველი მეთოდები არის განსხვავებული, იმიტომ რომ ამოცანები რაც არის დასმული, ერთ-იგივე ვერ იქნება სხვადასხვა ქვეყანაში. მაგალითად, რაც შეეხება დასავლეთ ევროპაში და გერმანიაში, მაგალითად რომ ავიღოთ, მთავარი ამოცანა არის რასაკვირველი ევროკავშირის იდეის, ასე ვთქვათ, ინგრევა, დაკინინება, მისი წარმოჩენა როგორც აბსოლუტურად არარელევანტური, ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო და ამასთან რასაკვირველია მიბმული არის ის, რომ ევროკავშირს არაფერი ესაქმება ამავე დროს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ანუ ევროატლანტიკური ჯაჭვის გახლეჩვა და საკუთრივ ევროპული იდეის დანგრევა და დეზინტეგრაცია ევროკავშირის როგორც პოლიტიკური ერთეულის, ეს არის მთავარი ამოცანა რუსეთისთვის, იმიტომ რომ მან იცის, რომ თუ ევროპა ერთიანი, ასე ვთქვათ, ინარჩუნებს ერთიან პოზიციას და ერთიან გადაწყვეტილებას იღებს, ეს არის მისთვის ამ რეჟიმისთვის ყოველ შემთხვევაში რუსეთის ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ ის თავის ინტერესებს ვერასოდეს ვერ გაატარებს. ჩვენ მიმართებაში ამას გასი სცენარი თითქოს თუ არა პირდაპირ იდეის დონეზე და იდეოლოგიურად ხორციელდება ჩვენთანაც, ხო? როგორც შტურმის ერთგვარი პერიოდულად, იმპულსურად. ნუ იქ თუ არის ევროკავშირის იდეის დისკრედიტაცია, ოღონდ საუბარი არის დისკრედიტაცია, იმიტომ რომ ერთიანობის იდეა მოსპოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ანუ იმ ძალებს შეუწყოს ხელი, რომლებიც საკუთრივ თავის პროგრამაში ევროკავშირს განიხილავენ როგორც no-go's, ასე ჩვენ შემთხვევაში აქ ცოტა ესეთი დიფერენცირებული მიდგომა არის, რასაკვირველია დასავლეთ ამერიკა არის ჯოჯოხეთი და ეშმაკი, ეს ყველაფერი ნაჩვენებია, როგორც ასე ვთქვათ, სუდი, შავი და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ რა გზით ხორციელდება ამ იდეის დისკრედიტაცია, ცხადი არის განსხვავებული ვიდრე იქ. იქ თუ პოლიტიკური პარტიები, პირდაპირ პოლიტიკური პარტიების ხელშეწყობა არის, მათ შორის ფინანსური ხელშეწყობა და ასე შემდეგ და ძალიან ინტენსიური საინფორმაციო, ალტერნატიული საინფორმაციო წყაროების პირდაპირ რუსული
ალტერნატიული საინფორმაციო წყაროების დაფინანსება გერმანიის მაგალითზე საუბრობთ ახლა ჩვენ და იქ გერმანიაში არის ძალიან დიდი რუსულენოვანი ელექტორატი, ანუ 3 მილიონამდე არის რუსულენოვანი, რომელიც ახლა გერმანიის მოქალაქე არის და შესაბამისად ამაც ხდება პირდაპირ დარტყმა, ანუ და მე უკვე გერმანელებზე. ჩვენ შემთხვევაში ეს ფრონტის ხაზი გადის ამ ღირებულებების თემაზე. ის თუ რატომ ვართ ჩვენ ქართველები აბსოლუტურად შეუთავსებელი ევროპულ იდეასთან, რითი ვართ განსხვავებულები და ამავე დროს რუსეთი ძალიან მკაფიოდ ავლებს ზღვარს, მოდი ასე ვთქვათ, ქართველობა შორის და საქართველოს შორის. ანუ ის არაფერს არ აკეთებს აბსოლუტურად არანაირ იდეას არ აცხადებს საქართველოს როგორც სახელმწიფოს წინააღმდეგ, ეს არის ტაბუ ზონა, ამას ის არც კი ეხება, სამაგეროდ აქტიურად აშუქებს ღირებულებების თემას. ანუ რაც არის ჩვენთვის გრძნობიარე, რაც არის ჩვენთვის გრძნობიარე, დიახ, იმიტომ რომ მას არ აწყობს არავითარ შემთხვევაში რომ აქცენტირება გააკეთოს იმ საკითხებზე, რაც ჩვენთვის ასევე პოლიტიკურად მნიშვნელოვანია, ხო? ეხლა თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ასე ვთქვათ ინტენსიურ სერიას რუსეთის განცხადებების, სადაც ის აქტიურად მხარს უჭერს მაგალითად სამხრეთ ოსეთის ან აფხაზეთის სახელმწიფოებრიობის განმტკიცებას, იმიტომ რომ იცის, რაც უფრო ხშირად მოხდება ამ პოლიტიკების, ანუ ამ უკვე პრინციპში დე-ფაქტო რასაც რუსეთი ახორციელებს, ამაზე აქცენტირება. ხმამაღლა არ საუბრობს ამის შესახებ და ჩუმად რა საკურველია, კი, ჩუმად აკეთებს, ის ამაზე არასოდეს არ გამახვილებს ყურადღებას, იმიტომ რომ იცის, ეს არის სისტემა, რასაც ქართველები გვიждდებით ყოველთვის, ხო? რაც უფრო თუ ხშირად მოხდა ამ თემის გაჟღერება, გადაწონის ხოლმე ეს თემა და მე უკვე შეიძლება ის ღირებულებების ფრონტის ხაზი, რასაც ის ახლა აწარმოებს და რაშიც იბრძვის, ასეთი მოდი ასე ვთქვათ, შედეგიანი აღარ აღმოჩნდეს, როგორც სადღეისოდ არის. საინტერესოა თუ ვისაუბრებთ, ძალიან ცოტა დრო რჩება პირველი ნაწილის დასრულებამდე და რცლად ვისაუბროთ მეორე ნაწილში, როდესაც საუბრობთ პოლიტიკურ-ეკონომიკურ გავლენებზე. რა გვხდება ყველაზე მეტად თვალში ამ კუთხით? ჩვენ მიმოვიხილეთ 2003 წლიდან 2018 წლამდე საკმაოდ რთული სიტუაცია არის მონაცემების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძირითადად ღია წყაროებზე ქონდა სტატისტიკური მონაცემები. ეს თვალსაზრისით და რაღაც წლები იქ ამოვარდნილი არის, იმიტომ რომ მარტივად მონაცემები არის, მაგრამ რაც შევაგროვეთ და რაც დავადგინეთ, აღმოჩნდა შემდეგი რამ, მრავალი სექტორი არის, 4 ძირითადი სექტორი არის და აქედან თუ თქვენ აიღებთ, ანუ არსებობს გარკვეული ფაქტორები, რომლის მიხედვითაც თქვენ აფასებთ სექტორის მნიშვნელობას საქართველოს ეკონომიკისთვის. ეს არის პირდაპირ ინვესტიციები განხორციელებული ამ სექტორში, ეს არის ექსპორტი განხორციელებული რუსეთში, დასაქმებული მოსახლეობა და კიდე რამოდენიმე ფაქტორი. თქვენ ეს ფაქტორები შეაჯამოთ, საბოლოო ჯამში მიიღებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორი, რაც საქართველოში არის, ეს არის გადამამუშავებელი მრეწველობა. და რადიკალურად შემცირდა აგროპროდუქციის და სოფლის მეურნეობის მნიშვნელობა. პირველი იყო, ეხლა არის რადიკალურად მცირდება. აი, გადამამუშავებელ მრეწველობას რაც შეეხება, იქ ნახავთ, რომ ეს მრეწველობა ყველა თვალსაზრისით, როგორც პირდაპირ ინვესტიციების თვალსაზრისით, ასევე რუსეთში წარმოებული ექსპორტის თვალსაზრისით ჩემპიონი დარგი არის. 46%-მდე, ანუ რაც კი წარმოება აქ 46%, მთელი ექსპორტის 46% მოდის გადამამუშავებელ მრეწველობაზე. რაც ანუ ისეთი არის, რა ქვია, ძალიან დიდია. ამავე დროს ექსპორტი, მთლიანი ექსპორტი, რაც რუსეთში გადის, მიუახლოვდა 2006 წლის მონაცემებს და ეს პერიოდი არის, როცა რუსეთმა ემბარგო შემოიღო და ჩვენი ეკონომიკა რადიკალურად დაეცა. ამიტომ ჩვენერი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დივერსიფიკაცია ბაზრების, გასაღების ბაზრების, რომ ერთზე არ ვიყოთ მიბმული, მით უმეტეს როცა ეს ჩიხური სიტუაცია ჩვენ არა ვართ ისეთ მდგომარეობაში, როცა ჩვენ პოლიტიკაზე შეიძლება უარი ვთქვათ და არ გავითვალისწინოთ, რომ არა, პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ერთზე მიბმა კატასტროფულად დაუშვებელია. სხვა საკითხები, რომელიც არის გავლენებთან პირდაპირ, ვთქვათ, კორელაციაში, განვიხილოთ გაიცემის მეორე ნაწილში, მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რუსეთის პოლიტიკური გავლენები გახლავთ სასაუბრო თემა და გაიცემის სტუმარია ლაშა ძებისაშვილი, საქართველოს უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დღის აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. Samsung-ი გირჩევთ. შეიძინეთ Samsung-ის smartphone-ი მხოლოდ Samsung-ის ოფიციალური ჰოლოგრამით და მიიღეთ უნიკალური შეთავაზება. ჩაერთეთ trade-in აქციაში და გადაცვალე შენი smartphone-ი ახალ Galaxy S10-ზე. ჰოლოგრამა გიცავს. შეიძინე მიშლენის ჯგუფში შემავალი ევროპული ბრენდი რაიკენის საბურავები უსასრულო გარანტიით მხოლოდ თეგედა მოტორსში და დაიბრუნე 100%-მდე თანხა ნებისმიერი დაზიანების შემთხვევაში. თეგედა შენთან ერთად საქართველოსთვის 2 26 44 44
ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 22 ივნისიდან თბილისის ბალეტის ფესტივალი გთავაზობთ. პრემიერა, ბალეტი ორი მტრედი, კლასიკური ბალეტები, ჟიზელი და გედების ტბა. კორეული ქორეოგრაფიული კომპანია პირველად საქართველოში და ფესტივალის გალა კონცერტი 30 ივნისს თბილისის ოპერის თეატრის საბალეტო დასის და მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავების მონაწილეობით. თბილისის ბალეტის ფესტივალი 22-დან 30 ივნისის ჩაქვით. ბილეთები იყიდება ოპერის თეატრის სალაროსა და თიკეთჩიზე. იცით, სად არის მტირალას ეროვნული პარკი? ეწვიეთ მთიან აჭარას. აღმოაჩინეთ ნაცნობი აჭარის უცნობი ადგილები. იმოგზაურეთ აჭარაში. ფარმადეპოში ბეჭდების აქცია დაიწყო. ყოველ 20 ლარზე მიიღე 1 ბეჭედი, შეაგროვე ბეჭდები და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ბავშვთა პროდუქციაზე, სამკურნალო კოსმეტიკაზე, თავის მოვლის საშუალებებზე და სამედიცინო ტექნიკაზე. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. 233 105 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. სეზონის სპონსორია ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი. სამშენებლო და სარემონტო მასალების ყველა საერთაშორისო ბრენდი ერთ სივრცეში. 2060101 modus.com/g. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რადიო იმედის ეთერში გრძელდება დღის არხი და ჩვენ საუბრობთ თემაზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მუდმივად განსახილველი საკითხი, პრაქტიკულად ყველა სოციალურ ჯგუფში. ეს არის გავლენები რუსეთისა საქართველოზე, პოლიტიკური გავლენები, რომელსაც შეიძლება დავუქვემდებაროთ ყველა ტიპის გავლენა, რადგან საერთო ჯამში ალბათ ყველანი ვთანხმდებით, რომ ყველა მიმართულება მაინც არის საერთო ჯამში პოლიტიკური ნების დაქვემდებარებაში მყოფი. თქვენ ისაუბრეთ, მე წარგიდგენთ კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმარს, ის გახლავთ ლაშა ძებისაშვილი, საქართველოს უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ და მადლობა გადაგიხადეთ გაცემაში სტუმრობისთვის. თქვენ ისაუბრეთ სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებაზე ამ კუთხით, გამოცდილების გაზიარების შესახებ, კონფერენციის ფარგლებში და რამდენიმე საინტერესო მიგნების შესახებაც გითხარით. თუმცა გარდა იმისა, რომ პოლიტიკურ-ეკონომიკური გავლენები არის ძალიან დიდი, კიდევ რა ტიპის გავლენებია დაქვემდებარებული რუსეთის გავლენებს, ასე ვთქვათ, საერთო ჯამში და ასე მაინტერესებს თქვენ როდესაც საუბრობთ გერმანიის მაგალითზე, როგორ და რა ფორმით ახერხებს ის გავრცელოს მისთვის სასურველი პოზიცია, ჩვენთან რა ძალებია მოაზრებული, ვთქვათ, პირველ რიგში, როდესაც რუსული ძალის გავლენაზე ვსაუბრობთ და მის გავრცელებაზე. რამდენად არის მძლავრად წარმოდგენილი? კი, ანუ რამდენიმე მიმართულებაა ზოგადად, ეხლა პოლიტიკურ მიმართულებაზე როცა ვსაუბრობთ, როგორც წესი იგულისხმება ის პოლიტიკური ჯგუფები, ან პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც განსხვავებული პოლიტიკური დღის წესრიგი აქვს, ვიდრე ზოგადად ჩვენთან ნორმალურად აღიარებული, ანუ დასავლური ინტეგრაცია და ასე შემდეგ. გვაქვს კიდევ ცალკე სფერო, ეს არის ეგრეთ წოდებული სამხედრო ჰიბრიდული სფერო, ანუ რას აკეთებს რუსეთი, კუთხით რომ დე ფაქტოდ სიტუაცია ისე შეცვალოს სამხედრო თვალსაზრისით და ასე ვთქვათ, პარასამხედრო, ანუ ჰიბრიდული თვალსაზრისით, როცა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ესკალაცია ჩვენთვის შეიძლება ნიშნავდეს ანუ ძალიან ცუდი შედეგით დამთავრებას, ხოლო მეორეს მხრივ ერთგვარი ნიშანი იყოს დასავლეთისთვის, რომ არც კი იფიქროთ, ასე ვთქვათ, საქართველოზე, იმიტომ რომ იცოდეთ ნებისმიერი ესკალაცია ჰიბრიდული იქნება თუ პირდაპირ სამხედრო, ძალიან მალე, ძალიან სწრაფად თქვენთვის არასასურველი შედეგით დამთავრდება. და თითქოს ამის შესახებ უკარას ვიგებთ ყოველი ნაბიჯის შემდეგ, რომელიც უკავშირდება დასავლურ ორიენტაციასთან ინტეგრირების თვალსაზრისით ნებისმიერ ნაბიჯს, ხო? კი ბატონო. თუნდაც მცირე იყოს ის. კი ბატონო, კი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენ არ ვართ დიდი სახელმწიფო, ჩვენ არ გვაქვს დიდი გეოგრაფიული ტერიტორია, მოსახლეობა ჩვენ არ გვაქვს დიდი, პირიქით, ან მინუსებში ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადის ტოვებს საქართველოს და ამ თვალსაზრისით საკმაოდ დაუცველები ვართ, ჩვენ არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ ვიოცნებოთ რაღაც თანაბარ დონეზე რუსეთთან, თუნდაც სამხედრო თვალსაზრისით რაიმე დიდი ხნით ბრძოლის წარმოებაზე. ჩვენი რეალური ერთადერთი, ასე ვთქვათ, საშუალება ის, რომ როგორც სახელმწიფო გადავრჩეთ, ეს არის დასავლეთის აქტიური ჩარევა, როგორც პოლიტიკური, შეიძლება სხვა მეთოდებითაც. ამიტომ ეს სფერო ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა განვიხილავთ, აი რა ჰიბრიდული საფრთხეები შეიძლება იყოს ჩვენს, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ
შემდეგ დაგეგმილი, რაც შეიძლება რომლის ესკალაცია შეიძლება მოხდეს და ძალიან მალე ეჭვის ქვეშ დააყენოს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, იმიტომ რომ ამას შეიძლება სამხედრო ინტერვენცია მოყვეს. რადგან ვაცნობიერებთ ამ პრობლემის წინაშე რომ ვართ? მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ ვაცნობიერებთ, იმიტომ რომ სულ ხარ დავიკლები იმის თქმით, რომ ჩვენ ყველა ვიცით, რომ დე-ფაქტო რუსეთი ჩვენი ოკუპანტია, ოკუპირებული 20%, მაგრამ ტერიტორიის, მაგრამ არ გვაქვს ის გააზრებული, რომ ის ხელშეკრულება, რომლითაც რუსეთი ჯერჯერობით გაჩერებული არის, ანუ სარკოზი, მედვედევის და სააკაშვილის ხელშეკრულება, ეს 6 პუნქტიანი ხელშეკრულება დე-ფაქტოდ არ მუშაობს. იმიტომ რომ რუსეთმა თითქმის ყველა პუნქტი დაარღვია ამ ხელშეკრულებას, ეს არის ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება და პრაქტიკულად გამოდის, რომ ის ერთადერთი ხელშეკრულება, რომელიც წესით უნდა აკავებდეს რუსეთს, ისიც არ მოქმედებს დე-ფაქტოდ ომის მდგომარეობაში. ვიმყოფებით, თავი რომ გავანებოთ, რომ მან აღიარა ეს ორი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, კვაზი სახელმწიფოებრივი ტერიტორიული წარმონაქმნი დამოუკიდებელ სახელმწიფოდ. ამიტომ იმ ფონზე როცა სტრატეგიული მიზანი რუსეთს არ არის მიღწეული, საქართველოს არ უთქვია უარი. სხვადასხვა ვთქვათ, საცეცების მეშვეობით გადაბირებასაც ცდილობს ძალიან აქტიურად. კი, აი ამასაც ვისაუბრებთ. ან ერთი ის რომ სტრატეგიული მიზანი არ არის მიღწეული, საქართველოს კლავინდებურად აცხადებს, რომ მას უნდა ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება, ანუ ის მიზანი არ არის მიღწეული, მიუხედავად რეჟიმის ცვლილებისა. საქართველოს მოსახლეობის 74% კლავინდებურად აცხადებს, რომ ნატო არის მთავარი ამოცანა. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ სულ რაღაც 50 კილომეტრის მოშორებით რუსული ბაზა დგას. ეს ბაზა ერთი შეხედვით თითქოს დიდი არაფერი არ შეცვლილა, იმიტომ რომ მანამდეც იდგნენ იქ რუსები და ეხლაც, მაგრამ კარგად გააზრებული არ გვაქვს, რომ ეს ბაზა იმდენად შეიცვალა თავის საბრძოლო შესაძლებლობების თვალსაზრისით გადაიარაღება მოხდა, როგორც რაოდენობრივი, ის თვისობრივი და მისი შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, ძალიან გაზრდილი არის. ანუ პრაქტიკულად რუსეთს, ასე ვთქვათ, პლაცდარმი აქვს ისეთი შექმნილი, რომლის ეფექტურად გამოყენება მას შეუძლია და ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ და ამას თითქოს ყოველ ნაბიჯზე გვაჩვენებს, თუნდაც მავთუხლართების გადაწევით, რომელსაც ვეძახდით ცოცავ ოკუპაციას და ჩამოვყალიბდით, რომ არის განგრძობადი ოკუპაცია და სწორედ ამ ტერმინზე შევთანხმდით საბოლოო ჯამში. ჩვენ არ გვაქვს საზოგადოებრივ დონეზეც, რო აღარ ვილაპარაკო სახელმწიფოებრივ დონეზე, არ გვაქვს კარგად გააზრებული, რომ ეს ბაზები და რუსეთის ასე ბაზების უკან კიდევ 58 არმია, რაც დგას იქით, ეს არის ერთგვარი დამოკლეს მახვილი, რომელიც ეს აღმართული არის და ნუ არ ვიცით როდის დაეცემა ჩვენ სახელმწიფოებრიობას. ეს ხალხის ან ჩვეულებრივი მოქალაქის დონემდე ეს კარგად არ არის დასული, კარგად არ არის გააზრებული. ძალიან სახიფათო მდგომარეობაში ვიმყოფებით, მე თუ მეტეს თუ ზოგადად გლობალურ მოვლენებს დახედავთ და იქ თუ რა ხდება ირანში, რა ხდება ახლო აღმოსავლეთში, ზოგადად ევროკავშირის შიგნით რა ხდება, რღვევა ერთიანობის, ტრამპის პოლიტიკა ცალკე თემა არის. ამიტომ ჩვენ მოდუნების არანაირი ფუფუნება არ აქვს და ამის ფონზე თუ გადავხედავთ კიდე ცალკე ჩვენ საზოგადოების შიგნით რას ახორციელებს რუსეთი იმისთვის, რომ შიდა განწყობებით შეცვალოს და შიგნიდანაც კი მოარყიოს ის რაღაც ერთგვარი ერთიანობა დასავლურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით, ეს კიდე მთლად საგანგაშოს ხდის ჩვენ მდგომარეობას. საუბრისას აღნიშნეთ ღირებულებები. რომელზეც თამაშითაც ასე ვთქვათ, უხეში თამაშის წესებით ცდილობს გავლენის მოპოვებას. ფასეულობები, კულტურა, ზოგადად ცნობიერება არის ერთ-ერთი პრობლემა, რამდენად გამოიკვეთა და რამდენად იყო საუბარი კონფერენციაზე ამ მიმართულებით, რამდენად არის ეს საკითხი, რომელზედაც უნდა ხდებოდეს მსჯელობა. ეს იყო ერთ-ერთი ცალკე პანელი კონფერენციის და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განზომილება, სადაც რუსეთი განსაკუთრებით აქტიურად ახორციელებს თავის პოლიტიკას, რამე თუ პოლიტიკურ და სამხედრო და ჰიბრიდულ სფეროებში მანიცის პრაქტიკულად მაქსიმუმს მიაღწია, ანუ იმის იქით პირდაპირ ოკუპაცია არის და ნუ შეიძლება ესკალაცია მოახდინოს და მე მთლიანი ქვეყანა დაიპყროს. მას ურჩევნია რასაკვირველია ყველაფერი გაცილებით ნაკლებ ფასად მოაგვაროს და ერთადერთი გზა რომ ნაკლებ ფასად მოაგვაროს ის რომ ქართველებმა თვითონ შეცვალონ დამოკიდებულება პოლიტიკის მიმართ, ანუ დასავლეთთან მიმართ დასავლურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით და ეს მათთვის აღარ იყოს აქტუალური და არა მხოლოდ არა აქტუალური, არამედ მათთვის ეს იყოს მათი ღირებულებების საწინააღმდეგო მოქმედება. როგორ ახერხებს ამ თქვა აზრების გაზიარებას და გავრცელებას? პირველი რასაკვირველი არის სოციალური ქსელები, ანუ უამრავი ფსევდო პლატფორმები იქნება, უამრავი ასე ვთქვათ ფეიგვერდები, კი ბატონო, საინფორმაციო, სადაც მასობრივად ვრცელდება. სხვათა შორის ეს ტრადიცია ინფორმაციის გავრცელების და ფეიგვერდების ეს არ არის ახალი გამოგონება.
ეს წმინდა ესეთი არის, ან მოდი ასე ვთქვათ, კგბ-ს დროინდელი, პროპაგანდისტული მოდელი არის. თქვენ თუ გადახედათ 80-იან წლებში როგორ მოხდა პირველად დასავლურ სივრცეებში იმ აზრის ჩანერგვა, რომ თურმე შიცი ეს არის ამერიკელების მიერ გამოგონებული და სპეციალურად გამოიგინეს შიცი, იმიტომ რომ აფრიკის მოსახლეობა, რადგანაც იზრდებოდა ასე ვთქვათ კონტროლ გარეშე, ანუ გასდა ყველანაირ კონტროლს აფრიკის მოსახლეობის დის დინამიკა, შიცი იმიტომ მოიგონეს, რომ შეამცირონ ასე ვთქვათ შავკანიანების და აფრიკელების რაოდენობა. ამას იჯერებს ხალხი. ხო, ამას იჯერებს, იმიტომ რომ ჯერ სადღაც პირობითად მესამე ქვეყნის საინფორმაციო გაზეთში გავრცელდა, ეხლა ინდოეთში გავრცელდა, მე ამის 2 წლის შემდეგ ინდოურ წყაროზე დაყრდნობით სამხრეთ აფრიკულ ასე ვთქვათ რუსულ ერთ-ერთ გამოცემაში გამოაქვეყნეს, მე სადღაც აღმოსავლეთ გერმანიის ერთ-ერთმა მეცნიერმა ამას დაუმატა თავისი მოსაზრებები, მე საბოლოო ჯამში 5 წლის მერე გამოქვეყნდა ეს ლოს-ანჯელეს ტაიმსში და საბოლოო ჯამში მიზანზე ორიენტირებულია. ხანგრძლივია და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, უკვე საკუთრივ ამერიკაში გახდა ეს სერიოზული დისკუსიის თემა, უკვე ამერიკულ საზოგადოებას ძირთად ანუ ვინც მემარცხენე პროგრესულად იყო ორიენტირებული, მათთვის ეს საკითხი უცებ, ანუ 79-ში დაიწყო ეს პროცესი და 87-ში უცებ ძალიან დიდი დისკუსია აღმოჩნდა პოლიტიკურ წრეებში ამერიკაში, რომ თურმე შიცი არის ის რაღაცა, რაც თვითონ ამერიკელებმა გამოიგონეს და საშინელება იყო. პირდაპირ კავშირში არ არის უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ზამთრის დროს, როდესაც ვირუსები აქტიურდება ხოლმე, ყოველთვის არის ლუგარის ლაბორატორია, მთავარი სამიზნე ამ დროს. ეს პირდაპირი ანალოგია, რასაკვირველი, იმიტომ რომ გადაამოწმოთ სად ვინ აკეთებს კომენტარებს ამ ლუგარის ლაბორატორიაზე, პირველ წყარო ვინ არის და ასე შემდეგ, ძალიან მალე ამას ახლა უნდა ჩაუჯდეთ და ახლა რუტინულად უნდა მიყვეთ და აღმოაჩენთ, რომ ეგრეთ წოდებული ის პირველი მკვლევარები ან მეცნიერები, რომლებიც რაღაც კომენტარს აკეთებენ ამაზე, ეს არიან ის დაქირავებული ტიპები დავარქვათ. ამას ეს იქნება გერმანელი იქნება თუ ასე შემდეგ, რომელიც პირდაპირ ბრძანებით ასრულებს ამ კომენტარს და ეს პირები ცნობილი არიან, ამაზე გქონდა საუბარი მაგალითად ერთ-ერთ პანელზე, როცა გერმანელი მკვლევარი თვითონ ასე ვთქვათ სახელდობრა ასახელებდა, რომ ეს რეალურად გერმანელი მკვლევარი არ არის, ეს არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი ფრილანსერი, ერთ-ერთი გერმანელი წარმომადგენელი, რომელსაც ქირაობს სპუტნიკი, ანუ ვიღაცა იმისთვის, რომ ყოველთვის რაღაცა კომენტარი გააკეთოს და ეს არის ტიპიური რუსული ტაქტიკა. სამწუხაროდ ძალიან ცოტა დროა დარჩენილი გაცემის დასრულებამდე, ამიტომ მინდა გთხოვოთ თემები, რომელზედაც ვისაუბრეთ. საერთო ჯამში რა ძირითადი გამოწვევები გვაქვს ამ კუთხით და როგორი უნდა იყოს სტრატეგია, ან რა არის ჩვენგან საფასუხო რეაქციები, ან როგორი უნდა იყოს ის? ხო, ჩვენ ყველა სფეროში გვაქვს პრობლემა, მინდა აღვნიშნო, ანუ ისეთ კარგი მდგომარეობა არ გვაქვს, რომ რომელიღაც სფეროში კარგად ვართ და დანარჩენი პოლიტიკის ნაბიჯები იდგმება, მაგრამ ხედავთ, რომ ნაკლებად საკმარისია შედეგის მისაღებად. საზოგადოებრივ რეაგირებაზე როცა საუბრობთ, ახლა უნივერსიტეტს ან თქვათ რაიმე NGO-ს ან სხვა ორგანიზაციას შეუძლია საკითხის წარმოწევა, გაშუქება, მაგრამ სახელმწიფოებრივი პოლიტიკის გატარება და საზოგადოებრივი მობილიზება ეს არის პირველ რიგში სახელმწიფოს ამოცანა. სახელმწიფომ კარგად უნდა გაიაზროს, რომ ყველა მიმართულებით გვაქვს სერიოზული პრობლემა და ეს არის სახელმწიფოებრივი პოლიტიკის როგორც შემუშავების, ასევე გატარების და სახელმწიფო უწყებების კოორდინირების პირდაპირი დავალება არის. კიდევ ერთხელ ისრაელს მაგალითად ძალიან კარგი ისეთი პოლიტიკა აქვს, ანუ სტანდარტი აქვს, რომ სახელმწიფო რომელიც შეფასებულია მტრად, ან არამეგობრულად განწყობილი, ავტომატურად მის წინააღმდეგ მთელი რიგი, ასე ვთქვათ, სანქციები, მთელი რიგი პროცედურული ნაბიჯები ირთვება, რომელიც ამ სახელმწიფოსთან მიმართებაში გარკვეულ იმას, რომ ჩვენ გადავწყვეტ, არის თუ არა მტერი და შემდეგ უკვე ამოქმედება ეს სცენარი, ხო? ერთიანი სახელმწიფოებრივი პოლიტიკის გატარება არა მხოლოდ პოლიტიკის სფეროში, არამედ ეკონომიკაში, კულტურაში და ასე შემდეგ, ეს აუცილებლობა სამწუხაროდ დღეისათვის ნაკლებად ჩანს, რომ სახელმწიფო ამაზე ზრუნავდეს. რაღაც ნაბიჯები იდგმება, მაგრამ ერთიანი კოორდინირებული, რომელიც კონკრეტულ შედეგზე არის ორიენტირებული, სამწუხაროდ არ ჩანს. რუსული გავლენები ყველაზე მეტად სად იჩენს თავს და დავასრულოთ? საინფორმაციო და კულტურულ სფეროში. საინფორმაციო, ეს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, იმიტომ რომ და ეკონომიკაში ეს უბრალოდ დინამიკა არის მზარდი, ხმარტოთ რომ შეხედოთ ტურიზმის სფერო მარტო იმდენად დამოკიდებული ხდება რუსულ ვიზიტორებზე, რომ თუ ასეთი ტემპით გაგრძელდა, აღმოვაჩენთ, რომ ძალიან მალე შეიძლება ნახევარი ვინც კი არის ჩაბმული ტურიზმის სფეროში, სისხლხორცეულად იყოს დაინტერესებული რუსულ ტურისტებზე. რა არის მიზანი ამის საბოლოო ჯამში?
რუსეთის მხრიდან. იცით რა, ახლა ჩვენ ვერ ვიტყვით რომ მაინც რუსეთი ხელს უწყობს რომ გინათ თუ არა წადით საქართველოს და იქ დაისვენოთ თუ რაღაც თვალსაზრისით ეკონომიკა კარგია, ფული კარგია რომ შემოდის, კიდევ ერთხელ რაც უფრო მეტი ფული შემოვა საქართველოში, მით უფრო კარგია, რუსული ფულიც კარგია რასაკვირველი, მაგრამ სახელმწიფო იმიტომ უნდა იდგას იმ თავის გააზრებული პოლიტიკის უკან, სადაც ის მარტივად იტყვის რომ გარკვეულ დონემდე ეს რასაკვირველია, კარგია, მაგრამ რაღაც არის ზღვარი, რომლის იქითაც ფულით, ფინანსებით, ინვესტიციას და ასე შემდეგ, ის გადის ეკონომიკური სფეროდან და ის გაცილებით მეტ უკვე პოლიტიკური ინტერესი ძენს და შესაბამისად ამ ფულის უკან უფრო დიდი პოლიტიკური ინტერესია ვიდრე ეკონომიკური. და სწორედ ეს არის სახელმწიფო სამოცან არის რომ განსაზღვროს ეს და თქვას რომ ამის იქით არავითარ შემთხვევაში. უღრმესი მადლობა ლაშა ძებისაშვილი უკაცრავად საქართველოს უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გსტუმრობდა და ჩვენ საუბრობდით რუსული გავლენების პოლიტიკური გავლენების შესახებ საქართველოში. მადლობა ყურადღებისთვის. დღის არხი ამით დასრულებულია. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი და საინტერესო საღამოს არხს გისურვებთ უკვე რადიო იმედთან ერთად ცხადია. მადლობა ყურადღებისთვის. დღის აქტუალური თემა.